Soplio ახალი ამბების დღის საერთაშორისო კამპანიისადმი მიძღვნილი კამპანიის ფარგლებში სლოგანით აირჩიე სიმართლე ქუთაისში სტენსილი განთავსდა. გიორგი გაგოშიძის სტენსილი ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში მედიის როლს ასახავს. კამპანიის მიზნით მედიის მიმართ საზოგადოების მხარდაჭერის გაზრდა. გარდა ქუთაისისა, სტენსილები განთავსდა ბათუმსა და რუსთავში. არსებობს სოფლიოში შემთხვევა იყოს სახელმწიფო დემოკრატიული თუ მას აქვს მედიასთან პრობლემები. მედია არის ფუძე, ფუნდამენტი დემოკრატიული გარემოსი, იმიტომ რომ მედია აშუქებს იმ აქტუალურ საკითხებზე, იმ რეალურ პრობლემებზე თუ გამოწვევებზე, რომელიც საზოგადოებას აქვს. მედია არის პირველი, რომელიც ექცევა დარტყმის ქვეშ, მაგრამ პარალელურად დღევანდელი მედია ახერხებს არათუ თავდაცვას, არამედ აქტიურად იცავს თავისუფლებებს და ყველა უფლებებს. ამიტომ კიდევ ერთხელ სოლიდარობა მხარდაჭერა ქართულ მედიას, რომელიც აკეთებს ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ქვეყნისთვის. ძალიან აქტუალური თემა არის და მე მგონია რომ თავისუფალი მედია არ აკავს ქვეყანაში დემოკრატიაც არ გეკნება ხო? შესაბამისად ქუთაისში გადავწყვეტეთ რომ ყოფილიყო, რადგან იუმორის ქალაქია, გადავწყვეტეთ რომ იუმორისტული ყოფილიყო ეს ყველაფერი. და ასევე ალეგორიული რო იყოს, ყველა ქალაქში იქნება ალეგორიული, იქნება რაღაც ფრინველები, იქნება ცხოველები, რომლებიც არიან ჟურნალისტები. და ხალხის ხმა მოაქვს ჩვენამდე. და მართლა ეგრე არის, ხალხი რო არ არსებობდეს, ჩვენი ხმა იქნებოდა ხმა ღაღადებისა უდაბნოსა შენ.